გამარჯობა, როგორც შეგვიძლია დასავლეთ საქართველოში მოვდივართ, სადღაც გორის მიდამოებში ვართ, უკვე გორის აღმართისკენ და შეგვეხმიანეთ, რა თქმა უნდა, მოგწერეთ და ჩვენ გავჩერდებით ხოლმე ნენელა და რა თქმა უნდა ვიპასუხებთ ან დაგვირეკეთ და რაღაცნაირად შევხმიანეთ. აქედან ახლა ბათუმში მივდივართ, მაგრამ რაღაც ქალაქებში გავივლით და ვისაც სურთ რომ გამოგიაროთ და ასევე სტიკერები ვისაც გნებავთ, შეგვეხმიანეთ აუცილებლად რა. ეგარი იდეაში. აი მას რა უნდა, ვინი რატომ მომიწნა რა. წამო რა, ზომას გაფიცეთ, ის შუშებში არ მისხიეს და ჩავასხათ რა. ხურმე რა, თურმე კაროჩე, პატარა საიდუმლოს გეტყვით რა. გევასება, მაგას არევასება? ვისაც არ ჯერას, მაგ ხარ ყველა ჩავასხი თუ უნდა გაუმეორებ. Всё. ზესტაფონში შემოვედით, ესე ვთქვათ, 1:10 წუთი გავჩერდებით, მივირთმევთ და ამ დროის განმავლობაში სანამ ვიდეო დაიდება, შეგვეხმიანეთ, რომ ზესტაფონი ქუთაის და ასე შემდეგ ვინც გინდათ ბათუმამდე სტიკერები მოგაწოდოთ რა, ვარდისფერი და წითელი და ნუ თეთრზე იცით ეხლა თუ არის მაგასაც გეტყვით რა, მოკლედ შეგვეხმიანეთ და დაგვიპლიუსდით რა, ესე ვთქვათ, ვინც ზესტაფონში ხართ, მაგას ეგერევე მოგაწოდოთ რა, სად მაგალითად ვისოლთან ან სადმე გადავიკვეთოთ რა. ხავარ ზესტაფონში ამის მერე ქუთაისის ბანი, სამტრედიის ბანი, ოზურგეთი, ქობულეთი, ბათუმი. ყველა ესე ვთქვათ, გაჩერების მერე ვიდეოს დავდებთ და ვიტყვით კიდევ გავიმეორებთ სად მივდივართ და ყურა დღებით იყავით ამის მერე ქუთაისის ბანზე გელოდებით. მიახლოებით ალბათ 10-15 წუთში დავიძურებით რა და იმის მიხედვით ახლა თქვენს მიხვდებით რამდენ ხანში ჩამოვალთ, ასე რომ მოემზადეთ ამის მერე ქუთაისის ბანია. ზესტაფონში ვართ ვისოლთან და ქუთაისში ბანზე შესასვლელი რო არის, ნუ არ ვიცი რა ადგილია, კაროჩე სამტრედიის ბანი. სამტრედიის ბანზე რა ვიცი მე სად არის, აზია არა ვარ და მითხარით, რა ადგილას არის გადასახვევი? მე ოზურგეთი ქალაქში სადმე, ბობულებში ქალაქში სადმე და ბათუმში ქალაქში სადმე. Всё, ეგ არის. გამარჯობა ბიჭო. რა კაი ადგილი გაქვთ ისე, მაგრამ მაგრაც ხება, ხო? გადავალეთ, გაჩერდები ერთ ორი. კაპოჩი უნდა გავაკეთო შუქი რა. გამარჯობა. კარგად, ხო როგორ ხარ? მამისმინა ახეს ეს რაღაცები სტიკერებზე მოქცე. ვის რა ფერი გიძა არ ვაფშე. შავი. შავზე. შავი ცოტა ისეთი ფერები არის. თეთრი მინდა ძმა. სტიკერები მან ახო რაღაც დღეს ვიდეო. მოიცა ვინმე გამარჯობა არ გავოქჩე სტუდიაზე. ანუ წითელი და ვარდისფერი გვაქვს მომხმარებელი, არა მომხმარებელი არა. გამომწერი. ხო და თეთრი მომხმარებელი, შავი ძალიან გადაბოზებული მანქანა არის და იმგან ჩვენი გადაბოზებული უნდა იყოს. შენ უკვე გადაბოზებული მანქანა იყო, თუ ჩვენი გადაბოზებული ხო, მაგრამ ისე ახლა რაღაცა შავის გარდა ჩვეულებ ჩვენი გადაბოზებული რა ფერი? თქვენი გადაბოზებული? თქვენი გადაბოზებული არის ვარდისფერი და წითელი. წითლის პირობები ვიცით თუ არ ვიცით? წითლის პირობები არის, გამომწერი უნდა იყო 4 ექსელში. გედევირი ესიო. ეს უნდა ეს ვიღაცა აი ძიმეს. ან დან დან ეს ხაჭაპურის გაკეთებულია? ეს არის ქუთაის ტური ბათქაბუთი. დოუში მაგის ერთს მოტყა მე. ლიჯმი კალონკას არ მეეკიდოს და. აკეთებული ამას ხოლმე და რაი. ამის პატრონი ვინ არის? ამ
ის პატრონი აგერა. ის გამოწერები და რაღაცა მოგორებულია? ხო. არ გედევირიო მე. აბა, აუგე, ალოში გო. ერთი აქ და მეორე აქ, სიმეტრიულად, მაგრამ ეს დადის, ხო? ეს რა სიკვდილად უნდა მოხსენ თუ ზომ თუ ზომ ხო? დავაი, სი. სიო. აჰა. ფორდებს სხვა ადგილი ქონიათ. რობაგიზე, რობაგიზე შოთახარ თუ შოთია? აა, ქუთაისში იქნებოდი შოთია, ხო? ოპელი, ოპელი არ გამამჩეს? აკან აიქნება кай, ხო? თუ ასე. ემასე. როგორ? დანასტროიკაზე. ხო, თავისთავად. ანუ ესე იგი, რა ქვია მაგას? ამას ვაკეთებთ, ხო, საომავლოდ? საომავლოდ კი. მიახლოებით როდის? როგორ უეჭველი? ხო. ლამაზად მაშინ ესე. ხა ვარ თეჯოლის ბანზე. დაგხვდნენ სუპერ სუპერ იმერლები, ესე ვთქვათ. მეციქაური ვარ. ხო და აქედან მივდივართ ახლა ქუთაისის ბანზე, მე სამტრედიის ბანზე, ოზურგეთი, ქობულეთი, ბათუმი, თურქეთი და რა ვიცი, შუა აზია. აუ! Yeah! My niggas. Throw your hands in the air right now, man. Shit right here, Scott Storch, nigga. Yeah, Khaled, I see you, nigga. Showbiz born law, yeah. I don't give a fuck about your faults or mishaps, nigga. We from the Bronx, New York, shit happens. Kids clapping, love to spark the place. Half the niggas in the squad got a scar on their face. It's a cold world and this is ice. Half a meal for the charm, nigga, this is life. Got the phantom in front of the building, Trinity. შემდეგი გაჩერება ქუთაისი. ქუთაისო ჩემო, ჩემო დედუბეთო. გულისაგულედან ლამის ამომენტო. ქუთაისში ქერონიკიასთან კრუგი არის, თეგეთასთან მან გავჩერდებით, მოკლედ 1:20 წუთი და მე გავედი. აქედან მე სამედის ბანი რა. ძველი დაჭვის ხიდი. სარაფია, ხა დაჯმაზე ჯარიმები არ თინგო იცოდე. შენ დაგიკრა? ხო. დაფერდაია, თეთრი? დაფერდა. თეთრი ვარდისფერი. აუ ეს არა ცუდი შემშვები. ხა? გამითხარი ამ შემშვებზე? ეს რომ ვაჟრე, გაჭიკა. ხო, მე რე. ამის გარეშე ვამუშავე და გოგო. ხო. გაჭიკა და აღარა. დრასეს. არაფერს არ ვიცი რა, საერთოდ სისტემს ოკეის და ჩეკი არ მინდა. არა, არა, დიაგნოსტიკაზე რა. თვითონ არ ჩააქროს. არ ჩააქროს, იმ ადამიანს არ უნდა, ეგრე შობა და ახლა ვარ ჩადო მე თამე პარდოუზია. არა, ეს. დაიკიდე ყლეზე კაც მოვალე. კი ბატონო, დავდე ვიდეოს გზაში რა ვიქნებით. ნახოთ ახლა ერთი შევაერთოთ. მე დაიღლები შენ დინავკასი აროში. განთავსდე. ხარე ეს და ნახოთ, აბა რა წერს. აი ამას რა ხმა აქვს, ხო იცი? უკან. ყველას ეგეთი ხმა აქვს, ეგ რამე არ გეუბნოთ რა ჭირს. ტრანად რომ მუშაობს თვითონ რა. რაის ჩეკია ვნახოთ? რაის ჩეკია. იდეაში თვითონ აჩარკობ და ამას ეგრე მოხსენი, იდეაში ზოგადად. ბატონო სათქა. მოდი მე. ანუ ამ თავისი შემშვების გარდა რაც პლასმასი აქვს, ხო იცი? სხვას რო აყენებენ, ანუ იცოდე რომ ისეთი იდეალური მუშაობა არ ექნება ხალასტო ისე, მაგრამ დაში შეიძლება მუშაობს რა. ეს ჯობია იასნა ეხა. ეხა წყლის თემა ვნახოთ. ყალი 80-ია, ზეთი 130-ია. ზეთი ხო მაგარი. ხადაო. თერმოსტატი უნდა შევცვალოთ მაშინ, იმიტომ რომ უეჭველი გაყლავებული ექნება რაღაცა რა. ხო და შეიძლება ამან ასე რომ დააზიანოს ეხა. აა ძალიან ცხელია და იდეაში ძრავს გააფუჭე პლადიშებს. წნევა არ ექნება სტაბილური და ნენელა მოცვითავ რა. ხო და მე ხვალ დავწერ ფეისბუქზე რა, იქო დამი კომენტარი ან მომწერე და რო ჩამოვალ მე ერთად ნახოთ ეს რა. აა რას ვაკრავთ? ტიტელს ხო? ხო. იმის პატრონი საწავიდა. იონი. რიგოლა.
გამოწერილი და რამე არის ხო? შენთან როგორ დგას ზეთი იმის მე? როგორ დგას ზეთი? იალუა და ეს გაზავის დროსაც. შუაზე თითქმის არ გადავა ხო? 150-ც არ არის. აი იმ დღეს როგორც ხო ეგრე დგას გაზავის დროსაც. ასე არ უნდა ადიოდეს იდეაში. ალე. არა ზეთი. ხო ზეთი. თემი რო 80-ზე გაქვს და მარტო ზეთიც რო დაწეული არ ქონდეს იმ თერმოსტატით, მაინც არ უნდა ადიოდეს მაგდენზე. დები? 100 გრადუსი არ თერმოსტატი გვინდა ხე ჩვენ უეჭვებ. უეჭვებ. არ უნდა ადიოდეს. მოხდები შენ ქუთაისში? როდის? ამ თვეში ზოგადად. ანუ ნახე ხე ბათუმში მივდივარ მე. მერე დავწერ რაიონში, ანუ აქეთ ვის რა გინდა თქო და მე ჩამოვალ რა. ბეჭველი ჩამოვალ ამ დღეებში მე. ანუ დღეს ხვალ არა, მაგრამ ხო ხტები რას ვიზეხი რა, სამ დღეში 4 დღეში. ხო, დღეს წერ თუ დღეს წერს? ყოლობში უნდა შეწერა. აი, წავო. ვისი იყო ეს მექანა? ეს თელი ბიჭი იყო რა. ვინა? თელი ბიჭი არა. აჰა. ზომ ესე. დაშობთ ახლა ჩვენ. ამაზე გვაინტერესებს ცე კლასი ყავს. რა კლასი? კლასი. ჰო. ეგ მოჟნა, კი. ეგ ამ დღეებში. ნუ, რას გამოვა რა, ესე ვთქვა რა. მე დამოვისწევა, просто და დავწერ რა. ხო და ის იმეზე მე შეგეხმიანებ. მაგი მომწერე და გინახავ რა, ზეპირი ხარ მომ. ხო და რომ რა ბუსის გასდაზე. შემახსენე ex maxiux-ზე მეუნებოდი? ხო. და ეხა როგორ არის რა კომპიუტერზე არის? პენოლოქსი აღოთ. სტოკ კომპიუტერი არის? პენოლოქსი აღარ არის. ანუ პენოლოქსი იდეა შეიძლება, მაგრამ გამო ანუ აფთონაკეთში პიაყენია. პენოლექსი არის თავისი კომპიუტერი, რომელშიც ის ჰონდატა უნდა ჩათხარო, ან სხვა რამე. ხო. და ეს ესე იყიდე თუ აკაკეთებული? აა, იასნა. ჩამახედე აბა. ნატურბო არის, იცი? კი, ტედა მე 4 HL. რომელი? 15 HL 20 T არის მაგალითად. აი, ტრეკზე რომ არის დგას რომ. აი, ტრეკზე აყენია 15 T. ხო, იქნება. სმესის დაში კი რამე გაქვს? სმესის დაში კი რამე გაქვს თუ არ გაქვს? მაშინ მე გეტყვი კაი რაღაცას. და იქნება ბარემ სუპერი რა. ჩანათ ერთი და ო ცივი თეიქის გადაკეთებაც უნდა უეჭვა. ეხა ხო ეს სუდია. დოუსვი აგერა. აჰა. ეს ვინ არის? შენი ჩატარი იმბალია. აა ეს არის? ხო. აუ რა ხვა ტელეფონი გავაგდებია ხელი. ახლა? ის ეს. კი, თან ძაან საკალი. ერთისტიგერ კიდე გვექნება? დავა არა. რავა არ გვექნება. რა მანქანაზე გვინდა? 46. რა ფერი? ლურჯი. ლურჯი არ გვაქვს. არა, თეთრი. თეთრი. მანქანაში ფერი შეცვალა. Hey yo yeah man, won't you kick some of that, you know? You know how you do it, man. Trip, people don't even believe we're together right now. But tell your story, you know the one I like. Right. Say it for me. Riders on the storm. Riders on the storm. Into this house we're born. Into this world we're thrown. Like a dog without a bone. An actor out on storm. There's a killer on the road. His brain is squirming. მოკლედ ქუთაისიდან რო დავიწარით, ავტომაზე მიდიოდი სტანდარტულად 100 ასათით, ნუ როგორც დაშვებულია და უცბად მოულოდნელად ავტომობილმა გაგვიკეთა სასაური აპკოდი. არც მეტი არც ნაკლები, ეს იყო სკანიას ტრაილერი. ჩვენი მეგობარი აღმოჩნდა და რო იცოდეთ ტრაილერების კეთება თან ძალიან სასაულად რა. აი ფანზე რო ვერ დაეწევით მასე რა. ეს 500-იანი არ არის? არა, 500-იანი არ არის. აა, დამატებულია? ეგრე იყიდე? არა, მე ვიყიდე. აა, ფიქრობ, ისე დავამატებ.
ტრეილერებმა რა დააშავეს, ვერ გავიგეთ. ტრეილერებს არ უნდა სტიკერი? Всё, и гарит. ჩაგრავენ ბიჭო. მოგერევთ ყველა. ეს ვაფშე სტოკია ძმა. დებიგინები თუ გინდა? აჰა, მაინც რა ვიცი. ეს არის ჩვეულებრივი, ამას უნდა შემშვები. ავტომატიკა? ხო, ძირაა. თუ აზრი არა. 330-ის ან სულევის ორდისიანი შემშვები უნდა და გამშვები და რაღაც 270-280 ცენი უეჭველი ამოვა. შეიძლება მეტიც. ხო. არა, ახაც ხება ჩემი, თუ მემცხება. ხელა, ხო? თუ არა მოვიტან. დაროა. შევადიასხი. აა, всё. Всё. არ ვიცი, მართლა არ ვიცი. გუშინ მინდოდა დინოზე, მაგრამ ვერ მოვასწარე. სიახლოვები დრას ვარაუდე. ალბათ 500 საბურავზე. გამო აბა ეს გადამეში გამატარე მანქანა არის და მაგიტო. ვე გვერდი დავაკრათ არა? ხო. აი, კაი შვილი ხარ. გამემევსო ჯიბე. ფოტო ვაგიზამე ხარ, ჩაარი, აგენ, მანქანაში და გადავა. იყოს დაიკიდე ძმა. სოჩი მომეწოდა. ნაგავი რო არ მოქცი ახლა. რაღაც ავაზრო, მე დედას ვუკი. მაშ თუ გინდა დაგიტოვე ფერცელს. და სერიოზულში რაღაც გულისხმობა აი. იდეაში ყველაფერს გამშვები, შემშვები. ხო, ხტები. აი, ჩემსა შირო ნასტროიკა არ ეწეროს რა. შენი რომელია? მოსტა. მარტო ნასტროიკები რა ეწერო. აა, ნახოთ რა ვერსია იქნება და გეტყვი რა. მარტო გავაკეთე, ჩახეთ რა. მიდი ახალე. ეს რომელი წლიანია? რომელი წლიანია ეს? 2017. ხო. ბა. გააზრე ფანარი. დაუნ ფაიფი აყენია, კულერი არ აყენია? ისა კულერი რა ჩოლებრივი აყენია როგორც შევაწე რა პატარა კულერს გასკი ჩოლებრივს გკობს კულერსა და ეყენემიათ ისე რა იქნებოდა ხო აი კულერი ჩემსაც არ დავაკრათ რა მე ყველას დავაკარით და მე მინდა მიკრო აჰა თენგო всё მერცედესიც მერცედესიც მიიღე ამაზე რა შვებით რავი რაფერსი გაიდა ვარდისფერი თეისა, ვარდისფერი წითელი. წითელი. ეგა. აა ბიჭებიც იქიდან გადმოგვი. ეგ არის? შეცვალეს, არის მობას გამით, რომ გონია ვერ მიレგავ. გადავიღოთ წავალს რა. თორე გზაში კიდე ქუთაისი ქობულეთი, ქუთაისი არა, ქუთაისი ქთავი. ზოზურგეთი რა იყო კიდე? ქობულეთი ბათუმი რა. აა თან წვიმა იწება. ასე რომ მალე გადავიღოთ ეხლა ჩვენ. აჰა, მაშინ მე ვიფიქროთ მაგი. ესე ყველა ქალაქს თავისი ფერი უნდა ქონდეს, რაღაცა ეგეთ შეიძლება. არა, ცუდიდი. ყველა საღამოს Facebook-ზე დავწერე, ვისაც რა გინდათ და შემეხმიანეთ და მე მას ხომ დავგეგმოთ რა. აი ძმა.
ერთის ნეგერი მომე мама ლაძინძევიც დავაგრავ თოიგას ერთი არა ორი აგონდ ის მომთაგე და გამსტორე და ყველაფერი რა თაიგო კარგად ძმაო აბა ნახვაბდი ძმაო აბა 20 შეხვდებით ოზურგეთში The crooked letter L to the Y to B. Double OG to the Y's me. Okay. G'd up, hopping out the ride with a posted in the driver's seat. All up, twisters on my feet. When I fall back, jump with the and creep. Got the hood since I hit the streets. All I really need to make the mix complete is a big. სამტრედიაში გამოვიარეთ, ქუთაისში გამოვიარეთ, თერჯოლის ბანზე, ზესტაფონში გამოვიარეთ, ეს მივიარეთ ოზურგეთში. მერე ყოველთა მერე ბათუმი რა. Всё. ოზურგეთელებს გელოდებით, ყოველთა გელოდებით, ბათუმს გელოდებით. ყოველთა გელოდებით, არა აქვს შობა რიცხვი ნევით, ყოველთა სათავე ყოველთა. I boogie, that's my name, and I came to run the game. Oh yeah, spit flows that be off the chain. Now the West Coast ain't the same. I keep thugging it up. West side, IE, that's what's up. Real talk, boogie, back I'm it up. I'ma back it up and try not to get gaffled up and let the snatch me up. I keep thugging it up. Slide to the beat, the home. Oh, here are the PH. Es qualas tani si ari? Ha? Wis zagli ari to? Ubi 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 yau yo yo. Şimdi bu be ağan var da Andrey. Ha. Ha, sağ ol çok iyi yaptın. Bir çatı mesko. Ekles dinavs karaci. Ekles ver gaudi. Fa şansı ya da. Bizi piyeti patro. Asanti kat. Asanti ya kuen. Ara kat normal. Ara kat. Squas, squas uzo. Ne tugu? Ne tugu? Şemlegi. იმასე დავაკარე? არა, ხო? მაშინ, კაროჩი, MS 45 ერთზეროა კომპიუტერი. ხო. და ეგეც ძალიან 2004 წლიანი კუზაა რა და ჩემი ძრავი. ეგ MS 53-ია ეგოში. და ჩემი ძრავი მინდა ვაიპიატია, ხთი იმაში, კოლექტორი და ყველა. ხო. და ჩემი ძრავი მინდა ბორად გადავდგა რა, ყოველზე ხო მისი MS 53 კომპიუტერი. 2045 მინდა დატოვე. აგონდო აგონდო ტრენინგი ხარ შეგეთო. აი ნუ მე რას თქვი მაგით გოლის არა ელექტროობას ტოვებ ხარ ხო რაც მეკითხარ. რესტაილინგის კუზაოა რა. და მე кайს გეტყვი ეს. და ამევიღო უნდა და ჩავდგა უნდა ტრინოლი. ზბორად. ზბორად თუ გინდა მაშინ შენთან EVS-ი წავშალოთ და მე რაც გინდა ისქენი. ხო და გეიქოქი აგვი დავე? ეი და ივლის ჩაოლებ. და მე შეგიცვლი კომპიუტერში და გადავა თვითონ ახალ ბავინებზე რა. ახალი ჯობი ახლა არის ბოლტები და ასე. შემდეგი კაჩი ხვალ საღამოს აზექს საღამოს ეგ ამბავი იმას თქვენ დავძლოთ რა ბაზარია ეს არის შემდეგი ცუგას არ დავაკრათ დავაკეთე და მაგრაიზე თავიდან მე მოიხოდეო მაგარი სიტყნარია ეს ამის ზეო თუ შოთ თუ აკეთ ახლოდან მაინც სხვა მოღამია აქ? ჰო? Yeah. Turn me up. ოზურგეთში დაგვთან ბიჭები, ძალიან თბილი ხალხი, ჩვენი მეგობრები. ეხა ქობულეთში გველოდებიან, მოვდივართ ქობულეთში. არ ვიცი ჯერ სადნა შევიდოთ, მაგრამ გზაში მოვიწყებ, გავაგებინებ და იქიდან მერე უკვე ბათუმი რა. ოზურგეთში ხო ზოგი ხო ჩვენი ოზურგეთში ვარ. Cuz you might get them burned when I come through. It's my turn, never get in my way or you're getting rolled over like boulder. Cuz my fists are bulldozer. I throw these dogs in the street to melodies like a heartbeat.